გვაქვს აქ ესეთი 300 ცალიანი კლემნიკები, თავისი 8 თავიანი საჭიმებით. ფირმა აგერ ეს შეგვიძლია ჩვენ ეხლა მოვსინჯოთ უშუალოდ მართულზე და ვნახოთ რას იზავს. ესე იგი მრავალწვერიან მართულზე ჩვეულებრივ ჩავაცვათ, ჩავიყვანოთ ბოლომდე. და შევხედოთ ეხლა ეს რას იზავს. აჰა, მხოლოდ ერთი იმით, ეს უკვე შეიძლება ჩვეულებრივ შტეფცელის გამანაწილებელის, თუნდაც პატარა კლემნიკებში უკვე უსაფრთხოდ და უმაღლესი ხარისხის კონტაქტით იქნება დამაგრებული. ესე იგი, ფუნქციურად ესე გამოიყურება ეს რვათავიანი, რვაკუთხიანი. ამას მოყვება 300 ცალიანი შეფუთვა სხვადასხვა ზომის თავებით, იწყება 0.75-დან და არის 6 კვეთამდე, ექვსიან კვეთამდე. ეს კომპლექტი არის ორი ცალი. ორი კომპლექტია. ესეც ანალოგიურად მუშაობს. ასევე არის 2120-იანი შეფუთვა. ესეც იგივე ხარისხის, ანუ წარმოებულია ჩინეთში გერმანული ტექნოლოგიებით, გერმანულ აპარატებს და გერმანულ დაზგებს. და ასევე მინი შეფუთვა 400 ცალიანი გვაქვს ჩვეულებრივ. აქაც სხვადასხვა ზომებია, უბრალოდ სხვადასხვა რაოდენობებია. ზომა აქაც იწყება 0.75-დან და ადის ექვსიან კვეთამდე. და ხარისხს რაც შეეხება, ესეც გავხსნათ და შევხედოთ. არ არის ცუდი ხარისხები, მუშაობს. ეს ოთხიანი თავით არის. ესეც გავსინჯოთ ამ ეტაპზე. აგერ ეს მეორე მხარეს გავუკეთოთ იგივე სიტუაციაში. და ვნახოთ რას იზავს ეს ჩვენი მეორე საპრესი. ეს ოთხიანი საპრესია, ოდნავ მოცულობაში ოდნავ პატარა, მხოლოდ ერთხელ საკმარისია ერთი დაჭერა და ეს მეორე წვერიც გამზადებულია კლემნიკეთან შტეფცელისთვის, ანუ როზეტისთვის, ჩამრთველისთვის, ნებისმიერი რამისთვის მრავალწვერიანს ხდის, ერთ წვერზე დაყავს მრავალწვერიანი. ანუ ეს კონტაქტისთვის უფრო ხელსაყრელი და ანუ უფრო ხარისხიან კონტაქტს ქმნის შემდეგში, აი დაზიანებების თვალსაზრისით. ხო, ეს 2120-იანი იქნება 30 მანეთებში, ლარებში. ეს საპრესები თავისი 300 ცალიანი თავებით, თავაკებით არის 50 ლარის ნაცვლად 45 ლარებში და ეს 400 ცალიანი გვაქვს 10 ლარებში.